חל חסגי ורה פיפל מובה חרחתי ואז רואו כן ואותם כבר אבי
ერთ-ერთი ძალიან ფინც არ მიყვარს, ძალიან არ მიყვარს მოხუცი ადამიანები, რომელსაც ბებრებს ვე. ასეთ ადამიანს ვეძახი ბებრებს. აი როგორ ბებრები არ მოს, აი გამწარებულები რო არიან, აი ახალგაზრდები რო ეზიზღებათ, აი სიკვდილამდე რო ეზიზღებათ ეს ახალგაზრდები, მთელი ეს ახალგაზრდა თაობა და აი თაობა მოდის, აი რო იფურთხებიან ყველაფერზე და რო იგინებიან და ანა ეს ბებერი კაცები პატარა გოგოებს რო უყურებენ და ანა ეს ბებერი ქალები რო გამოვლენ და აგინებენ და ვანწრავენ ახალგაზრდა გოგოს იმიტომ რომ ტოპიკიაცია და ციფრა რაღაცა უკეთე და ატანა არა მაგარი გაბოროტებული ბებერი ადამიანების ატანა არა მაგრამ ადამიანებს დაბერდა გაიარა და ეს თავისი გამოცდილები და ცხოვრებით განათებულია და პირიქით, აი მადლიერება სიყვარულეს ყაფეთ მაშინ ეგეთები ძალიან მიყვარს ძალიან ძიწაკებს. ხო, ეხა მაი ასეთი ანსეტო რაღაცა ისა. თავისი სტორი თუ რაღაცა. ანუ კუპალნიკებში და მოკლე შორტებში, ანუ არის ძალიან გამხტარი, ძალიან კაი ფორმაშია, ანუ ვიძახი ხეულზე და სახეზე ანუ გაიკეთა ბევრი ის გადაჭიმვა და წარბი და ტუჩი და დედა. ესე იგი ხალხი პირდაპირ უსურვებს სიკვდილს კომენტარებში, ისეთი კომენტარები წერია, რომ აი წერენ რომ შვილკვდარი დედა ჩვენ მკვდარი უნდა იყოს და თუ მკვდარი არ არის, მაშინ მოდი ჩვენ ჩავქოლოთ. ანუ ის რომ ადამიანს ცდილობს რომ ასე გადასჩეს და რაღაცნაირად ესე მგონია რომ აი იმიტომ გაუჭება ამ ახალგაზრდობას რომ თქვა კიდევაც ერთხელ და აი იმიტომაც ვფიქრობ რომ ასეა რომ აი თითქოს მის გოგოს რაც დააკლდა და რაც ვერ გაიარა ისიც უნდა რომ გაიაროს თვითონ და ანუ ისე კარგად მესმის, ისე ძალიან კარგად მესმის და ანუ ესენგია გამოდიან და უნებიან რომ აი რატო ხარ კარფორმაში, რატო უვლი თავს, რატო ხარ გამხდარი, რატო მიმართა პლასტიკურ ქირურგიას, წადი რა მოკვდი. აი მე მინდა რომ დავინახო რომ კვდები, მე მინდა დაგინახო ძაძებში ჩაცმული და 4-ზე დამდგარი და მე რე შეგაქებ. მე მე როგორ არ მიყვარს ეს ფარისეველი ბინძური საზოგადოება, აი ეგეთი ვინც იქ დგას და ილაწება, ხო? იმიტომ რომ რაშენ საქმეა? ეხა იმას რომ თავისუფლი უყვარს და კიდა მე და მა კომენტარის ავტორს და არის არასდროს არ შეყარება და არ შეტკინება მისი შვილი, ხო? და როგორ უმკლავდება მას ეს მისი საქმეა. ეს არის ადამიანი, რომელსაც მეგზოლი, ეს არის ადამიანი, რომელსაც დაცემა არ შევია და თუ დაეცემა უნდა წამოდეს და მისი წამოდგომის საშუალება ეს არის. როგორ შეიძლება ასე ადამიანი ეს ლანტურა მიწას და მე არ მესმის. აი რა დონის უნდა იყოს შეფიქო. რა დონის არაფერი, რომ ეს დაბედო და ასე როგორც უნდა მომიტრო, ასე როგორ მერქია, როგორ არის შეიძლება? როგორ არის შეიძლება თქოს ეს რომ გლოვი არის, რომ მაგალ უნდა იყოს. აი როგორ არის შეიძლება თქო თვითონ მოუწევთ მაგას. აი რა ვიცი. ტოტალი არმეს. და მადლობა ღმერთს, მომდას ვიზაფი, რომ არმესმის. ელა ბინძური კატეგორიის რომ არმესმის. მოთხოვნაზე. ეხა მოვედი. მეორე ტელეფონს მოვიტან, მესამეს უფრო სწორად გოდიში 2 აქვს მაგ. და ამიტომ ვუყურებ სერიალს. ჩაპკვე. ეს იყო ჩემო სიცოცხლე, ჩემო სიყვარული. და ლეგენდის უყურებს რომზე. ჩემო ვასკლავა. ხალხო, ყავაში მგონი კატა გამომესახა. რა სიტყვით? ხო გავს კატას. რომელია დაიდო? ნუ ეს რომელი? აა ეს რა არის? აა ეს რა არის? ეს არ მინახავს. უბრალოდ.
Basket free, Mexicori Emi, or Dioxipta, Didi Gushi. Tavidan, basket free, Davamat Ot. Davamat Ot mix is my interest. Yes. Amy. Don't watch nothing. I don't feel it. I'm not going to go to the hotel. Don't watch what it was. I look at me. It's not a big window. I'm not a big on a computer basket. What's the exit? It's hard. Can go to Goldie above the hotel Korea. Barbecue. Teriyaki max. Tukbil mushawe ar guinda. Tur guinda. Iko sukhte batan. Aim. Taminda didi kushi. Tukhrab tra otrish bis otri bargali. Shais ho tukhrab taz. Zara tukhrab khwashe ukweta. Ro. Ще джама сесть. Просто біло з гарики. Ох, ще ні. Баскеті фрі, діді. Мексикури картопелі, остайкусі прта. Діді куші, хахуй, сколі хоча. Есай, хаху, ахсанішнави. Ама сховал гарад, кмам да арві захеп. Сай, ахсанішнави. Куші, рагац мухта, чон схоріп. Баші, рагаца, сталіен, сталіен макарі. Дамы да, ვთქვი რომ ჩემი აღსანიშნავი ეს იქნებოდა გუში რაც ვიყიდეთ ეგ მე არ მიყიდია ეგ ყველაფერი. Და ამას ვიყიდოთ მე. გადავიდეთ, მიუმართოთ მისამართი და ნაი ჩაი გორიეს. Всё. Ага, აი ეს გადაიხაზ ეს რა არის? ეს რას მართმევს ამას ვერ ხვდები. Ну Сатья. Окей. Мо. Эй, сам мовида. 20 KFC. Амитом. Мидиварт. Андрей, инде. Окей. Андрей. Сасидзо хачай, тос товари. Рабан. Сасидзо. Андрей, гавксана, ერთხელ чайцва, დაიხურა, აღიკაზმა, აღიჭურვა. Хвата. მე რომ გქონია რომ უკვე ჩავიდა, ვიცნევო. აჰა, Yeah.
ბარკანი და ფარ. აგაში იქნება ყველაფერი. ნახოთ. Yeah, oh. რა მოვიტანეთ, აბა დედა. I love you, baby. აბა რა მოვიტანეთ. ავი მე საუწეთ ხმა. ესე. ახლავედე. Open. აბა. ნახოთ. რა შევუკვეთეთ? შეთა დარია. აბდე კოპტა. ხო, ეს არის ჩეკი. ეს არის ქაქია დუეტი? დიდი კუში, დიდი კუში. არა, და ესე არის. მე როგორი და ეს არის თა 26. ია ჩიჩი. აი აქ რა იყო კიდე. ნახე როგორ გახსნეს, როცა აი აქ იქნება ძალიან კარგი და ლამაზად და მშვენივრად. აი არიდანო. გოლებ. რაგებრა არა. ასე. აბა. ყველაზე საყვარელი ჩემთვის ეს არის ეს. რა თქმა უნდა, თა. ოღონდ ეს საკეთია. მე საერთოდ არ მქონია. ეს როგორია? რა არის? ისი. კერძო დედა მანანაზე ანდა კიდევ რაღაცა. კენკუტური გოლი. ეს რაღაცი. ერა? მე ძალიან მიყვარს ბეკის სოუსი. მარა, მარა. ხას, დაუწია. ანუ. როგორია? ანუ. იმენა ხორცია, მარტო და მეორე პრობლემაა, ჩემს. ანუ იქა იქიანა, იქა ორი კამერა მიდეცა. ანუ აი ეს რა გადაიდა. სანარი ყველა ეს. რეგარი ყოლაფთა. ო, მაშინ ის დაიდე. სტრიპში საბარი ევას მომალისა. აა, არის. აა. მაგლები.
ხარე. ოღონ ეს არ ჩადის. დება რა იყო? რა და? მაგას არ ჭამს, ტრიფსებს ჭამს და არაცხარი გამოვიწერე, მაგრამ